ეთერში ვსაუბრობთ კორონავირუსის გახშირებულ შემთხვევებზე, რა შეიძლება ველოდოთ, გვაქვს თუ არა პანიკის საფუძველი და გიორგი კამკამიძე კლინიკა ნეოლაბის დირექტორი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი და გვეყოლება კიდევ სხვა სტუმრებიც, ზოგი ჩართვით, ზოგი სტუდიაში. ჯერ კი ვიწყებთ ბატონ გიორგისთან საუბარს. ბატონ გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენ მინდა კითხოთ იგივე რაც ვკითხეთ ჩვენს წინა სტუმარს, რის ხარჯზე იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა ასე სწრაფად? ბოლო დღეების განმავლობაში ყავდა 160 ინფიცირებული, მანამდე 56, 58, ანუ სტაბილურად იზრდება ეს მაჩვენებელი, არის თუ არა ეს საშიში და რის ხარჯზე იზრდება ეს ციფრი? უპირველეს ყოვლისა, უნდა აუცილებლად ხაზი გაუშვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ტესტირების რაოდენობის დის ხარჯზე, რეალურად რაოდენობრივად უფრო მეტია და იგივე დატესტილი ხალხის პროცენტიდან გამომდინარე, უფრო მეტ პროცენტში ხდება დაფიქსირება ინფექციის. შესაბამისად, ეს რეალური ტენდენცია, რეალური ზრდა არის, თუმცა რასაკვირველია, აი ეს თვითონ ეს აბსოლუტური რიცხვები, რაც გვაქვს, ეს უშუალოდ კავშირია ტესტების რაოდენობასთან. ანუ ორივე ფაქტორი რასაკვირველია. და აი მთავარი კითხვა რა ჩდება ხოლმე, რატომ იყო, თქვა და მე ეს ვკითხე ჩვენს წინა სტუმარსაც, რატომ იყო საპანიკო მაგალითად აპრილში 40 პაციენტი, ახალი დღეში ახალი 40 და 23 პაციენტი და რატომ არ არის საპანიკო დღეს სექტემბრის დასაწყისში თუ შუა რიცხვებში დღეში 150 პაციენტი? როდესაც აი ეპიდემიაზე გვაქვს ხოლმე საუბარი, როდესაც არის რაღაც ახალი ინფექცია, რომელიც ადრე არ იყო, აი რამდენიმე შემთხვევაც კი ის ეს ითვლება ეპიდემიის დასაწყისად, ანუ აქ არ არის იმაზე, რომ რა რაოდენობა პროცენტი უნდა დასნებოდეს მოსახლეობის, რომ ამას ეპიდემია დავარქვათ. მაგალითად, თუ რამდენიმე შემთხვევა იქნება ცოფის, ეს უკვე ეპიდემია ქვეყანაში. და შესაბამისად, როდესაც არ იყო ასეთი ვირუსი და ეს ახალი ვირუსია და მისი მცირე რაოდენობის შემთხვევებიც კი აღიქმებოდა, როგორც ეპიდემიის დასაწყისი, აი ტალღის დასაწყისი, და შესაბამისად იმ პერიოდში ამას შეიძლება რეალურადაც მოყოლოდა გეომეტრიული პროგრესიის და, ანუ ეს დღესაც არ გვაქვს ესეთი საბედნიეროდ გეომეტრიული პროგრესიით არ ხდება ეს მატება და აი ბოლო დღეების განმავლობაში სტაბილურად შედარებით მაღალია ვიდრე წინა დღეებში, თუმცა არ მიდის ისევ აი ესეთი ექსპონენციალური ზრდი. აი უკვე საუბარია იმაზე, ვთქვათ, აჭარის ჯანდაცვის მინისტრად მათქვა თუ არ ვცდებით რომელიღაც ადგილობრივმა ჩინოვნიკმა, რომ უკონტროლო გავრცელება გვაქვსო უკვეო, მთელი რიგი პაციენტების კონტაქტებს უბრალოდ ვეღარ ვადგენთო. ეს არის საშიში თუ პრინციპში ბუნებრივიც არის, ხო, პანდემიის დაწყებიდან 6 თვის თავზე თუ ცოტა უფრო პრინციპში ზუსტად 6 თვე გამოდის მარტის 13-ში გამოაცხადა, მე მგონი, ხო, ოფიციალურად პანდემია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მარტის შუა რიცხვებში ზუსტად 6 თვის თავზე, ალბათ არაბუნებრივიც არის, ხო, რომ ყველაფერს ვაკონტროლებდეთ, ვის რა აქვს, ანუ ეს რა არის, რაღაც ახალ ეტაპზე შევდივართ, ხო, როდესაც ყავს ბევრი ინფიცირებული, თუმცა საბედნიეროდ არ გვაქვს გარდაცვალების შემთხვევები, მძიმე პაციენტები, ბატონ პატამ გვითხრა, რომ არიან, თუმცა ჩვენ არ ვიცით ზუსტად აი სიმძიმის ხარისხი, რას ეწოდება ჩვენთან მძიმე პაციენტი და როგორც ვიცი, განსხვავებული არის შეფასება ჩვენთან და მაგალითად ევროპაში მძიმე პაციენტს სხვადასხვა უწოდებენ, ხო? მოგახსენებთ ხა იმასთან დაკავშირებით, რომ აი რა პროცენტი არის ჩვენთან მძიმე პაციენტები, ეს დაახლოებით იგივე სურათი ვითარდება ჩვენთანაც, ისევე როგორც ისეთ ქვეყნებში, სადაც იყო ლოკდაუნი და სადაც არ იყო ლოკდაუნი. პრინციპში ამ პანდემიამ გვაჩვენა, რომ ჩაკეტვას დიდად, ასე ვთქვათ, დიდი ეფექტი არ აქვს ამ თვალსაზრისით, რომ რაღაცა ეტაპზე მაინც ეს ვირუსი გავრცელდება, როგორც არქმევენ ახლა უკონტროლოდ, თუმცა არც არასოდეს ამაზე იმედი არ იყო ყოველ შემთხვევაში სპეციალისტებში, რომ ეს იქნებოდა ყველა კონტაქტი გამოკვლეული და ასე ვთქვათ შეჩერებული ეს ინფექცია. რაღაც მომენტში ეს იქნება ისეთი შემთხვევები და იყო კიდევაც აქამდე ისეთი შემთხვევები, სადაც კონტაქტები არ დგინდება და ამიტომაც ახლა ჰაერიდან უცებ არ ჩდება ეს ვირუსი, ეს კვლავ ცირკულირებს
ნიშნებს პოპულაციაში და შესაბამისად ვიღებთ უკვე პატარა აფეთქებებს, პატარა ეპიდემიებს ასე ვთქვათ, აფეთქებებს ზუსტად ისეთი პაციენტებისგან, რომლებიც უბრალოდ გაიპარა ეს კონტაქტები, არ მოხდა მათი აღრიცხვა და ეს ბუნებრივია. თუმცა როგორ ჩანს სიმპტომები იყვნენ, ხო წინააღმდეგ შემთხვევაში ისინიც რაღაც გამოჩნდებოდნენ, მიმართავდნენ ექიმს ან სიმპტომები თუ შეაწუხებდათ და რაღაც დაფიქსირდებოდნენ, რომ ადრე მახსოვს ეს ტერმინი, თვითდინებით მივიდნენო საავადმყოფომდე, ანუ თვითდინებით მივიდოდნენ სადმე, ხო? უბრალოდ აი ეს მზარდი რაოდენობა დაკავშირებული იყო პირველ რიგში ტურისტულ სეზონთან, აგვისტოში განსაკუთრებით დიდი რაოდენობა იყო დამსვენებლების და შესაბამისად აი კონტაქტების რაოდენობაც ძალიან დიდი იყო. აქ არის აი შანსებზე, ეს თუ აი სტატისტიკურ ტერმინს გამოვიყენებთ, ალბათობა შანსები თუ რა შანსია რომ მივიღოთ ეს ვირუსი გარშემომყოფებისაგან. აგვისტოში შეიქმნა ამისთვის ყველაზე უფრო კეთილსაიმედო პირობები ვირუსისთვის, როდესაც ადამიანები მოძრაობდნენ ბევრს და თავს იყრიდნენ ერთად ბევრ ადგილას, იგივე კაფეებში, ღამის კლუბებში, იგივე გახშირდა აი იგივე ქართული ასე ვთქვათ სუფრები და შესაბამისად მე ბატონო გიორგი, რამდენად სწორია ის რეგულაციები, რაც ჩვენთან არსებობს? ჩვენ შეგვიძლია ვიხემძღვანელოთ ევროპის მაგალითებით, ხო? და დაახლოებით ალბათ ევროპას უნდა შევედაროთ მაინც, იმიტომ რომ პრინციპში მათ უკვე გადაიტანეს ის, რაც ჩვენ შეიძლება ჯერ არ გადაგვიტანი. არ ვიცი რამდენად ზუსტად შეიძლება მათ კლუბში შევიდეთ ამ თვალსაზრისით, კორონას თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სწრაფად ჩავკეტეთ საზღვრები და ანუ საერთოდ არ ვიცი, უმკაცრესი, არ ვიცი, კომენდანტის საათი არ ვიცი ევროპაში იყო თუ არა საერთოდ. ანუ ზოგიერთ ქვეყანაში იყო ძალიან ლოკალურად, სადაც იყო აი ესეთი უმწავესი კერები, ხო? ანუ რამდენად გამართლებული ეს რეგულაციები, რაც ჩვენ დღეს გვაქვს? მოდი ამაზე ვისაუბროთ. ნუ გავანებოთ თავი გაზაფხულზე, რაც ჰქონდა და მაინც ვერ გავიგეთ, მაგალითად 9 საათის შემდეგ რატო არ შეიძლება და ქუჩაში გამოსვლა და ვთქვათ, ნუ მანქანების აკრძალვა და ასე შემდეგ, როცა პირიქით სულაც მანქანი ჯობია გადაადგილდე ამ დროს ვიდრე საზოგადოებრივი ტრანსპორტით და უფრო მეტი შანსი გაქვს რომ დაინფიცირდე, ხო? აი დღეს დღეისთვის მოდი იმ შეზღუდვებზე ვისაუბროთ, რამაც ძალიან შეაშფოთა ეგრეთ წოდებული ივენთ მენეჯერები, მაგალითად აი სკოლების პატრონები, მოსწავლეები, მშობლები ძალიან აღაშფოთა. აი ამ ორ შეზღუდვაზე გვითხარით თქვენი აზრი თუ შეიძლება? დიახ, აი თუ წარსულ ვთქვათ თვეებს გადავხედავთ, ბევრი მართლაც იყო ესეთი გაუგებარი და მოსახლეობისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ არ ხდებოდა შინაარსობრივი ახსნა მოსახლეობისთვის, არადა ეს საინფორმაციო კამპანიის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რომ აუხსნათ შინაარსი, რატო ხდება ყოველი ეს ნაბიჯი. ბევრი უბრალოდ სპონტანურადაც ხდებოდა გადაწყვეტილებების მიღება. Ну, გასაგებია, რომ ახალი, ასე ვთქვათ, ვირუსია, ახამდე არ არსებული, ვთქვათ, ვარიანტი ამ ვირუსისა. თუმცა დღეს ხდება ის, რაც გარდაუვალი იყო, ანუ ჩაკეტვა დიდხანს ვერ გაგრძელდებოდა და ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით, რომ შეიძლება და უფრო, ასე ვთქვათ, არ ყოფილიყო ეს ასე უცებ, ვთქვათ, გახსნა ჩაკეტვის შემდეგ. მე მაინც ეს ძალიან სწრაფად. თქვენ გულისხმობთ ზაფხულში რომ გავიხსენით? დიახ, მაინც ყველაზე გვიან გავიხსენით. ევროპაში მაგალითად სკოლებმა მაისის დასაწყისში დაიწყო მუშაობა. ანუ იქ ლოკდაუნი, სადაც კაცრი იყო, იყო საკმაოდ ხან მოკლე და მაისში უკვე დაუბრუნდა ნორმალურ ცხოვრებას მაქსიმუმ ივნისში და ჩვენთან დიახ, აი თანდათანობით გადასვლას ვამბობ. ანუ ეს შეიძლება და უფრო არა მოჭრით დამთავრებულიყო, თქვათ, იგივე ეს ჩაკეტვა, არამედ ნელ-ნელა გადა სული ყავით. ნუ გადავედით. აი ხან საზოგადოებრივი ტრანსპორტიც კი არ ქონდა, მახსოვს, ძალიან ძიმედ გამოვედით, თითქოს ველოდით, მაგალითად სალონების გახსნა, თითქოს ველოდით, მაგრამ ასე შემდეგ. შემდეგ უკვე საკმაოდ სწრაფად დაიწყო ეს გახსნის პერიოდი და განსაკუთრებით აი ნუ მივიღეთ აგვისტოს თვეში ფაქტიურად. ანუ არ უნდა გაგვეხსნა თქვენი აზრით ასე სწრაფად და ახლა ეს შეზღუდვები გამართლებულია, რაც გვაქვს? ანუ მე თუ ჩემპირად თქვენი აზრი გვაინტერესებს,
თქვათ, გაითვალისწინებთ, ჩემის აზრით, ეს გაცილებით უფრო მკაცრი იყო აქამდე, ვიდრე შეიძლებოდა. ვიდრე საჭირო იყო. საზღვრების გახსნას რაც შეეხება, გადაიდო ისევ ერთი თვით ნოემბრის დასაწყისამდე, ანუ 31 ოქტომბრამდე, როცა მაგალითად ევროპაში ყოველ შემთხვევაში შიდა საზღვრები არის აბსოლუტურად გახსნილი ევროკავშირის შიგნით და გარე, აი მაგალითად ამერიკასთან მიმოსვლა, ანუ შემცირებულია, მაგრამ არის. Ანუ მიმოსვლა არის ქვეყნებს შორის. Ჩვენ ვართ აბსოლუტურად იზოლირებულები. Როგორ ფიქრობთ, ამით ძალიან დიდ საფრთხეს ვიცილებთ თავიდან, თუ რატო არის კიდევ საჭირო აი საზღვრების ამ დონეზე ჩაკეტვა, როცა ევროპის ზოგიერთი ქვეყანა არის მწვანე ზონა, ზოგი აი მაგალითად ხო, პრაღაში ბოლო პერიოდში გაიზარდა შემთხვევები და როგორც ვიცი, იქ არის ასეთი რეგულაცია, რომ აი პრაღიდან თუ ბრუნდები ვთქვათ, რომელიმე ქვეყანაში ევროპის, უნდა გაიარო ტესტირება. Არის უფასო და სავალდებულო. Თუ ჩეხეთის სხვა ნაწილიდან ბრუნდები, მაშინ არ არის სავალდებულო. Ანუ იქ რაღაცნაირად ასე არეგულირებენ შემთხვევიდან შემთხვევამდე, ძალიან სწრაფად იცვლება ეს რეგულაციები, შეზღუდვები სიტუაციის მიხედვით. ჩვენთან ერთხელ რაღაც დადგინდება, ის არის თვეობით. აი ზუსტად მაგაზე საუბრობდი აქამდეც, რომ ესე იგი ძალიან დიდ ხანს ველოდე და შემდეგ უკვე ხდება სწრაფი, ასე ვთქვათ, ცვლილება მეხსეული, ასე ვთქვათ. აქაც ახლა ვთქვათ იგივე საერთაშორისო მიმოსვლებთანაც დაკავშირებით, ჩემის აზრით, უფრო ასე ვთქვათ, თანდათანობითი გახსნა უნდა მოხდეს და არა ასე ვთქვათ უეცარი და შესაბამისად, ნუ აი ეტაპობრივი გახსნა იქნება საუკეთესო ვარიანტი, უბრალოდ ცოტა რთულია. ეტაპობრივი როგორ როგორ? Ну, მაგალითად, ჯერ ერთი კომპანიის ერთი მიმართულებით კიდე დაემატო შემდეგი და ასე შემდეგ და არა უეცარი გახსნა ყველა მიმართულებით. ვინაიდან აქ ისევე საუბარია აი რაოდენობრივ ასე თქვა ცვლადებზე, ხო? ანუ რაოდენობაზე, რამდენი გავა, რამდენი შემოვა. ეს თუ იქნება რეგულირებული, ანუ თანდათანობითი, შესაბამისად აი შანსები ძალიან მნიშვნელოვნად ესე უეცრად არ გაიზრდება ვირუსის გავრცელების. ისევე როგორც თქვათ, აი სკოლებთან თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი თქვათ დღეს რაც იწვევს გაღიზიანებას, ეს არის იგივე სკოლებთან დაკავშირებით ის, რომ გარკვეულია ესეთი სტრატეგიული, ანუ ბავშვები არ არიან კორონასთვის ყველაზე უკვე რომ თქვათ საინტერესო ჯგუფი, ხო? უფრო უმცროს კლასელები იმდენად შესაძლოა ისინი რისკ ჯგუფში კი არა, საფრთხის მატარებლები იყვნენ, იმიტომ რომ მათ საერთოდ სიმპტომოთ გადააქვთ და შეიძლება იყვნენ გამავრცელებლები. ამიტომ მაგალითად ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში უფროს კლასელებმა უფრო ადრე დაიწყეს გაზაფხულზე სწავლა. იმაზე არ ვლაპარაკობ, ახლა ყველგან ყველაფერი დაწყებულია სწავლა, ერთი ჩვენ ვართ, რომ არ დავიწყეთ. ანუ უფროს კლასელებმა უფრო ადრე დაიწყეს სწავლა, ვიდრე დაწყებითმა კლასებმა და უფრო ფრთხილი რეგულაციებით დაიწყეს. ზუსტად იმიტომ, რომ ბავშვებს კი არ ემუქრებათ საფრთხე უბრალოდ, ისინი შეიძლება საერთოდ ვერ იგრძნონ და ავრცელონ ეს ვირუსი ოჯახის ხანდაზმულ წევრებზე მაგალითად, ხო? დიახ, კლინიკურად არ არის თქვა ეს ჯგუფი საინტერესო ვირუსისთვის, მაგრამ ეპიდემიოლოგიურად ზუსტად ეს შეიძლება იყოს წყარო. Убравт рис თქვა მინდა რომ კერძო სკოლებიანად დახურვა, მაგალითად კერძო სკოლები, რომლებიც მოემზადნენ, მათ აქვთ რესურსი, რომ კერძო სკოლები საკმაოდ იყიდეს უამრავი, საშუალებები სადეზინფექციო და მათ ბევრად მეტი ფული აქვთ, ინტერესი აქვთ, ნუ ბიზნესია მათ. ბევრი სკოლა 31 აგვისტოს გაიხსნა უკვე კერძო სკოლები. კი ბატონო, მაგრამ შემდეგ დაიხურნენ. ხო, აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით, ანუ მიდგომა ხა ძალიან ბევრი იყო ამაზე მსჯელობა და შეიძლება და ესეთი მოდელი შემუშავება, რომ შემცირებულიყო ის საათები, რასაც ატარებს მოსწავლე სკოლაში, ამით ისევ აი შანსების, ასე ვთქვათ, დათვლა უნდა მოხდეს, შანსებს ვამცირებთ, რომ მოხდეს გავრცელება ვირუსის სკოლაში. ასევე შეიძლებოდა თქვათ იგივე დაბალი კლასების მოსწავლეები უფრო დასწრებოდნენ პირიქით, ვინაიდან აქ ძალიან ძნელია ონლაინ რეჟიმში სწავლება და უფრო მაღალი კლასების მოსწავლეები ზუსტად ონლაინ რეჟიმი ყოფილიყო ნაწილობრივ მაინც.
დანერგილი თავიდანვე. Ამას ჩვენ ვერ ხედავდით. Კერძო სკოლებმა დაიწყე ზუსტად იგისეთივე, ასე თქვათ, რეჟიმით, როგორც ადრე. Da ist es auch nicht so, dass es. Ari ko epidemiologiuri saftxe koqanashi, ari ko machvenebeli iseti rom amis gamo chven ragatsaze tavi shegvekavebine, kho? Tumtsa rekomendatsiebi iqo amis. Siptkhilis zomebi unda davitsvat, magram როცა არ არის ქვეყანაში ეპიდემიის მაჩვენებელი მაღალი და დღესაც არ არის მაღალი მიუხედავად ამ შემთხვევებისა, ხო? პრევენცია ზუსტად მაგაში მდგომარეობს. აი პრევენცია პრევენტულად დიდი ბოდიში ბატონო გიორგი, თუ გამოვიკეტებით სახლში საუკეთესო პრევენცია გამარჯობას არ ვეტყვით არსა და არ გავალთ, ყოფერს ჩავკეტავთ და ასე შემდეგ. Არა, აქ აი სულ ან არაფრის კანონი არსებობს აი მედიცინაში, ბიოლოგიაში. აქ ამ ასე ამ კანონის გამოყენება არ შეიძლება. ან სულ ჩავიკეტოთ, იქ აუცილებლად მოგვიწევს უეცარი გახსნა ამ შემთხვევაში. აი ზუსტად იმაზეა, რომ იგივე გახსნაც უნდა იყოს თანდათანობითი, იგივე სკოლაში მოსწავლის დასწრება უნდა დაწყებულიყო თანდათანობით ნაკლები საათების ასე თქვათ გამოყენებით არა ონლაინ რეჟიმის შემთხვევაში. დასასრულისკენ და წავიდეთ, ანუ საით მიდის სიტუაცია, არის საფრთხეები, რომ ჩვენ ეპიდემიის პიკი, რომელიც რაღაც ჯერჯერობით მიდის პიკისკენ, ეს არ არის მეორე ტალღა, ეს არის პირველი პიკი აშკარად ჩვენი, ხო? რო შეხედო. Graphik ჩვენ არ ქონია აქამდე არანაირი ტალღა. Საით მიდის ეს სიტუაცია? Ანუ შეიძლება მართლაც დაემთხოს გრიპის სეზონს და აი ბატონი პატაბძანებდა რომ ნაკლებად სავარაუდოა რომ გრიპის ეპიდემიამ გავრცელდეს წელს ძალიან, იმიტომ რომ ისაც ნიღბებით თუ ვივლით და სიფრთხილეს დავიცავთ, იმასაც იმისგანაც სხვადასხვა ტიპის გრიპებისგან დავიცავთ ასევე თავს როგორც კორონასგან. თქვენ როგორ ხედავთ ამ სიტუაციას? ანუ აი ესე ვთქვათ, მხოლოდ ამ ღონისძიებებზე დაყნობა ისე დროს, როდესაც გვაქვს ჩვენ გრიპთან ბრძოლის ეფექტური საშუალება ვაქცინაცია, რომელიც არ შემოსულა ქვეყანაში, მე როგორც ვიცი. ეს არც იქნებოდა ახლა სექტემბერში, ეს ვაქცინები შემოდის ოქტომბრის თვეში, ვინაიდან აქ არის გათვლილი იმ ასე თქვათ ვარიანტებზე ვირუსის, რომელიც იქნება ამ სეზონზე, გრიპის სეზონზე და ძირითადი პიკი მოდის მაინც დეკემბერი, იანვარი, თებერვალი. შესაბამისად მომზადება რეალური ხდება ოქტომბერ-ნოემბრის თვის განმავლობაში და ზუსტად ვაქცინაცია ამ პერიოდში არის ყველაზე უფრო ეფექტური ახალი ტიპის ვაქცინით, რომელიც აი ამ სეზონისთვის არის მოწოდებული. შესაბამისად თუ ჩვენ ჩავაგდეთ წელს ვაქცინაციის კამპანია გრიპის, ამ შემთხვევაში ნამდვილად გვექნება ტალღა გრიპის და ის ზედდება, გარდაუვალია კორონავირუსთან. ზედდება, იქნება ალბათ ძალიან მძიმე იმ თვალსაზრისით, რომ ყოველი ჩვეულებრივი გრიპის ვირუსის შემთხვევაშიც იქნება პანიკა, იზოლაცია, ტესტირება, ეჭვები, შიშები, შფოთვები, ჩაკეტვები და ასე შემდეგ. ამას უნდა დაემატოს გრიპზე ტესტირება, ასევე არ დაგვავიწყდეს, რომ კორონავირუსთან შედარებით გრიპის ვირუსი უფრო მეტად აზიანებს ადრეული ასაკის ბავშვებს, 5 წლამდე ასაკის ბავშვებს და ეს მოწყვლადი ასე ვთქვათ პოპულაცია ორსულებს ასევე. ისე რომ ეს არ არის სახუმარო თემა და აქ ძალიან სერიოზული ძალისხმევა მოხდა. აი ამ და ბოლოს მინდა კითხოთ, აი ამ ყველაფრის მართვისთვის რამდენად მზად არის ჩვენი სახელმწიფო. აი ბატონი პატაბძანებდა რომ მოვემზადეთ ამასობაში, თქვენ გააქვთ ესეთი განცდა ან ინფორმაცია რომ მოვემზადეთ ჩვენ და დღეს ბევრად წინ ვართ ვიდრე ვიყავით. აი მაგალითად დღეს ჯანდაცვის სამინისტროში რო იყო შეხვედრა, იქ თქვეს რომ დღეს დგომარეობით პროგრამაში იყო ჩართული 12 კლინიკაო, თუმცა სიაფართოვდება და კოვიდის შემთხვევების მართვაში მონაწილეობას მიიღებს უკვე 31 კლინიკა და უკვე მობილიზებულია 2400-მდე საწოლი და შესაძლოა გაიზარდოს ამ საწოლების რაოდენობა იმის მიხედვით თუ რა საჭიროება იქნება მთავრობის დადგენილებით ეპიდემიის საჭიროებებიდან გამომდინარე 3200 კოვიდ საწოლის მობილიზება განსაზღვრული. სიმართლე გითხრათ, მე არ მესმის 3200 კოვიდ საწოლის ახლა რატო არის განსაზღვრული, როცა 6-თვის მანძილზე მე მგონი ყველაფერი შეიძლება და გაკეთებულიყო, არ ვიცი თანხებიც იყო მე მგონი ამისთვის გამოყოფილი, რომ ჩვენ ხო დრო მოვიგეთ იდეაში, ხო? რომ ადრე თუ გვიან ეს მაინც გაიზრდებოდა, მე მგონი არავის არ ქონდა იმის ილუზია, არ ვიცი, გაჩნდა შეიძლება რაღაც არარეალისტური მოლოდინები, რომ ამ ჩაკეტვით ჩვენ კორონას აღმოფხვდით ქვეყანაში, მაგრამ ეს ხო არარეალურია. აქამდე რატო არ იყო მაგალითად მობილიზებული 3200 კოვიდ საწოლი? მე არ ვიცი, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს საკმარისია, იდეაში საკმარისი უნდა იყოს, ხო? თუ
Du es hat alle Effektoren. Du es Effektoren. Ich meine, da noch mit meinem Dagupharos rum, schon erst drohlat quaudes. Wollt ihr mit das alles satt oder dagfürt das Maschin Italien beurin impizire bulunda quaudes rum, matkan Symptome ja ne bidam zime bi, ne ich hoss sami das alles ja sehr aris. Ja, ich kann es nicht was sagen. Ano, ich kann es nicht was sagen. Ich habe Rashi Movi, Ratschehe bei Igwe Präventionsatwis, weil das Effektoris erschöpft, aber das Guaks meint Testireba. Testireba ist Twasazrisit, Sagmaut, Geyser, der Potenzial, Liquernis, Tawidan, საშუალო და ბოლო დღეებში კიდევ უფრო მეტი ტარდება და შესაბამისად ეს ქსელი ლაბორატორიები საკმაოდ მოძლიერდა და მზად არის ამაში ნამდვილად მოვიგეთ მე მაგალითად ცოტა ასე თქვა გულშხენჯათ მაქვს მაინც აი ჰოსპიტალური სექტორის მზაობა ვინაიდან იგივე დღეს მეც ვესწრებოდი ამ შეხვედრას და უნდა გითხრათ რომ ჩვენ მოგვდევს ძალიან ცუდი გამოცდილება ინფექციურ საერთოდ სერვისთან დაკავშირებით ქვეყანაში, როდესაც ეს იყო ძირითადად მონოპოლიზირებული და ერთ დაწესებულებაზე მიბმული ფაქტორად. Ანუ ინფექციურ საავადმყოფოზე, რომელიც როგორც აღმოჩნდა უმძიმეს მდგომარეობაში. Და უცებ ესეთი მომენტები არ გვაქვს პრაქტიკულად, კი არა და შეწყვიტა. ესეთი საკითხი რომ დადგეს რომ ჩავკეტა ამ სახელმწიფო დაწესებულება სანამე არ გამირემონტებენ იქ ის სავანტყოფო ბატონ ცერცვაძის პოზიციას მეორე სავანტყოფო რომელიც იღებდა ძირითადად რეანიმაციულ პაციენტებს კოვიდთან დაკავშირებით ისიც რემონტზე ჩაიკეტა პირველ საუნივერსიტეტოზე ანუ ამას რა ქვია ე ამას ქვია ძალიან დიდი რყევა რომელიც არის ძალიან საშიში Aber თუნდაც იყოს ცალკე ინფექციური სამომწყოფო გარემონტდეს და ასე შემდეგ უბრალოდ ეს არ არის საკმარისი ანუ ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში არსებობს ალტერნატიული ასე თქვა სამომწყოფო მულტიპროფილური დიდი სამომწყოფოები იქ არის განყოფილებები ინფექციურ თანამშრომლობს სახელმწიფო ჩვეულებებს და ასეთი რყევები არ შეიძლება რომ ისინი იღებენ ვალდებულებს თუმცა უყურეთ აჭარაში რა მოხდა მაგრამ ღმერთო კლინიკის სახელწოდება ზუსტად არ მახსოვს კლინიკის პერსონალი გამოვიდა და თქვა ეს რომ ჩვენ არ მოემსახურებითო COVID ინფექციას ავერსის ერთ-ერთი კლინიკა იყო COVID ინფიცირებულებსო იმიტომ რომ ჩვენ არც ხელფას გვაძლევენო არ გვიმატებენ არაფერსო ეხლა გავიგეთო და არ გვინდაო კერძო კლინიკის თანამშრომლები გამოვიდნენ და გაიფიცნენ ცოტა სურვილიც არ აქვს იქნება კერძო კლინიკების იმედზე სახელმწიფო არა აუცილებლად უნდა შეიქმნას ეს ქსელი ერთი უარს იტყვის მეორე ალტერნატივა უნდა იყოს და უნდა იყოს ქსელი აქ და არა ერთი დაწესებულება ამოიწურა ჩვენი დრო უნდა დავასრულოთ დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის მე შემდეგ სტუმართან გადავალ გიორგი კამკამიძე იყო ჩვენი სტუმარი, კლინიკა ნეოლაბის დირექტორი, იმუნოლოგი. ჩვენი შემდეგი სტუმარი გახლავთ ბატონი ვახტანგ კალოიანი, ანესთეზიოლოგიისა და კრიტიკული მედიცინის